Auditii სამსახურის scandaluri დასკვნა, გაუთვლელი შესყიდვები, ტენდერები, რომლის პირობებიც კონკურენციას ზღუდავდა. Ფორმალურად გამოცხადებული კონკურსები, სადაც ხელოვნურად იბლოკებოდნენ კვალიფიციური კომპანიები. Ასეთი აუდიტი სამსახურის მიერ გამოვლენილი დარღვევები, რომლებიც 2017-2019 წლებში სახელმწიფო შესყიდვებისას დაფიქსირდა. Საკმაოდ მოცულობით დასკვნაში დარღვევებისა და ბიუჯეტის ფულის არამართლზომიერი ხარჯვის არაერთი შემთხვევა აღწერილი. Დოკუმენტში ჩემი კოლეგა გიორგი კვიჟინაძე გაეცნო და უფრო მეტ დეტალს და კონკრეტული შესყიდვების სქემების შესახებ ინფორმაციას მისგან გავიგებთ, გიორგი გისმენთ. 90 გვერდიანი დასკვნა, რომელიც აუდიტის სამსახურმა გამოაქვეყნა, სახელმწიფო სტრუქტურებს, აუწყებებსა და სიპებში არსებულ შესყიდვების პრობლემებზეა საუბარი და არაერთი დარღვევა აქ მოყვანილი აუდიტის სამსახურს, მაგალითად, დაცვის პოლიცია, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებული, მან გამოაცხადა ტენდერი 2000 წელი კვამლის დეტექტორის შესყიდვასთან დაკავშირებით, საერთო ღირებულება კი 100.000 ლარს შეადგენდა, თუმცა დაცვის პოლიციამ გამოქვეყნა ისეთი ტენდერი, რომელიც მხოლოდ ერთ კომპანიაზე იყო მორგებული, შესაბამისად ტენდერში მხოლოდ ერთი კომპანია მონაწილეობდა და შესაბამისად გამარჯვებულიც ის ერთი კომპანია გახდა. Ჩვენ ვესაუბრეთ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს, რომლებიც აფასებენ აუდიტის სამსახურის ამ ძალზედ მნიშვნელოვან და სერიოზულ დასკვნას. Როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, აღნიშნული დასკვნა პირდაპირ მიუთითებს პროკურატურას, რომ დაიწყოს კონკრეტულ მაღალჩინოსნებზე სისხლის სამართლებრივი საქმის წარმოება. Ეს დასკვნაც საკმარისია იმისთვის, რომ პროკურატურამ უბრალოდ ადგეს და გამოძიება დაიწყოს, და გამოძიება დაიწყოს მათ შორის იმ მაღალი თანამდებობის პირებზე, ვინც უშუალოდ არიან ხელისმომწერები მათ შორის ასეთ ენდერებზე და ხელშეკრულებებზე, და ასეთი უამრავია მათ შორის ის, რაც აუდიტის დასკვნაში წერია. Მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი საფუძველს იძლევა კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირების პასუხისგებაში მიცემას, ანუ სისხლის სამართლის დევნა უნდა დაიწყოს და მათ შორის მთავრობის ხელმძღვანელობა უნდა გრძნობდეს პასუხისგებლობას, რომ არიან კორუფციაში და ამაზე პოლიტიკური პარტიები, ოპოზიცია, ოპონენტები ან სამოქალაქო სექტორი კი აღარ საუბრობს, უკვე სახელმწიფო უცხება. სახელმწიფო აუდიტი ფაქტიურად ამხელს სახელმწიფოს გარკვეულწილად კორუფციის იმ ნიშნებში, რაც სახელმწიფოში არის მართვის სახით, და მეორეს მხრივ ტენდერები, რომლებსაც ფაქტიურად ფორმალური სახე აქვს და ყველამ ვიცით, რომ ეს ძირითადში ნაწილდება იმ ფირმებზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც ქართული ოცნების შემომწირველები არიან, და მე მინდა საქართველოს მოსახლეობამ იცოდეს, მართვის ეს ფორმა არის სწორედ იმის დასტური, რომ საქართველოში ასე ძვირდება წამლები, ასე ძვირდება ის პირველადი მოხმარების პროდუქტები, და ეს ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში უნდა აღიკვეთოს მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების გზით, და რაც შეიძლება მალე უნდა დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები და ქართული ოცნება მოაშოროთ ხელისუფლებას. Როგორც ირკვევა, 2017-დან 2019 წლამდე საერთო ჯამში გამოცხადა 70.000-ზე მეტი ტენდერი. აქედან მხოლოდ 73% შესრულდა. გამოდის, რომ ყოველი მესამე ტენდერი არ სრულდება, და აუდიტის სამსახური ამასთან დაკავშირებით სხვადასხვა მიზეზებზე და გარემოებებზე საუბრობს, მათ შორის საუბარია ბუნდოვან ტენდერებზე და არაადეკვატურ მოთხოვნებზე.